Ეკლესია, პირიქით, არ მიუღია ის, რის გამოც მოდა და მაინც დაავტოვებ ეკლესია.
depresija. Magra tvoja dnevna nego ti se presijaš i imiš ti su suli gada rečinos, da su mitskos. Nišno ovo bajat mi skoro baš i rabote. Arma te bunikne, ba, da zalije gore mi smija vcevs, iz ovo odremanice presijaš knjeva da ti smadli i nikne, ba, podobno. Mi je hrst ke vil, mi je hrst gansat stels, skoro baš i da tka. Ja vas gaun car de ba, ma kakum skoro ba, ma in car da to je vse presijas. Da je suli se presijaš knjeva da su matli i nikne, pa ti se da, ma in smadlo baš i cilat, smo je zbjelo prisat usta, mi je smagal ti šijat ome fanija, to je to se. Abraham, romeli calijan vidari, ma su dobra mi gansat tebi še, ma gra kumerti ma in car da to, da ma in car mi ja to. Arap ter da ut, arda ut mi je. Da je onun calijan vidari, da ta pela peri kuma da pela naze da tova ta misi sam tova pela peri mi u meni ti sineši esem da lazari mogu sa cara peri ja kuma cara da čuli baši bar da čuli baši sa šina ti mi lepo znaš si da erta tu zaid o magram tu merti erta kupi sa mani tare tu teni tore do ano še še gide si ti reši tu merti jadi do da si gari baši tu merti jadi do esem i jo marta li jo mogu sa pela peri kuma da zali jo mi dari u meni pela peri da gara pela peri da ti nam je gaći. Magra mi smajic mladu i riku, ti sa, i smajic mladu vas cilja da mrtu bila prisatis. Me i se pala peri šeci, i se pala peri miju, si im diterec, i se šuvilek, i se gamural, da i se pala peri, i se mladu da mrtu. A no i s ovu tis mladu da mrtu, gaču je bašic, tke i vilšic, i haru, i da ovu tis mladu vas cilja da mrtu. A no i s mladu i riba, da mrtu da gaš, da sklopis, su mladu da ilu da vuk, ti sa, kmerti zgareši, hajde meni skore, bari carmi gudeni, cari artulija, Adem ben Mehmet'iz gareşe hiç konusunda, tiz gareşe ademe çoğuraya başı etmişti. Mehmet'e dağın ulusunda, Mehmet'e gada kapıda, Mehmet'e şehir tutuyor tutana gari çoğuraya başı etmişti. Tırebi karbala şöyle bir sene bir zaten, çöğün yeriz bu ses. Mame bir sağ olsa ki Mame bir yarı. Erti yarız, kabadoki yaşı, basını bir diş ocağı kırmışız. Şu idi ocağı hiç çevir, izmin dağını yıko. Da mevur yarı sahip, sakart oluşu, karbala şöyle bir ocağı satı, zirte ocağı. Kutit izmin dağını yıko. Mehmet'e zekil, mutsamı bu kovşu, çıkartma მოვაძეობენ და ესე გახდეთ წმინდანები, ესეთი გამოკლესი არის კარჯალაშვილის ოჯახი, რომელსაც ინვესტიცია ძღეს არის და ორი ძმა პეტრე და ანდრია წარმოიდგინეთ სოფლში, როდესაც კომუნისტური რეჟიმი შემოვიდა 1924 წელს და როდესაც დახვრეტა და აპირეს იმ სოფლელებს, ვინც ეწინააღმდეგებოდნენ კომუნისტებს და არიჭებდნენ ამ რეჟიმს, პარაკვიდან და გაიყარა სოფლში ხანდა და დაეთ და რო გაიგო მამა ანდრია რომ თმიდი მიხავდა მისი მოსახლეობა, მის სოფლები მიხავდა დასაბრუნდა, თვითონაც გაყვა თავის სამრევლოს, წარმოიდგინეთ და მის სამრევლოსთან ერთად ისიც წავიდა სიკლზე. რომ სადაც შემოვლებული იქნება, იქ იქნები მეცო. და წარმოიდგინეთ და შეეწირა ამ ყველაფერს, მის დახვრეტა სარაპირები. არა დაერთ ის, მაგრამ ის იყო იქ, სადაც მისი მრევლი იყო. სადაც მის მრევლს ტკიოდა, იქ ტკიოდა მამა ანდრიასა და მამა პეტრესაც და წავიდნენ იქ და ესეთად დახვრეტეს და მერე ერთად დაამახეს ადამიანები და ესეთი საოცარი წმინდანები არიან და შეგვეწიოს ყველა საქართველოსების მადლი და ერთად დააგვაძლიეროს, ერთად დააგვახავოს და მას საოცარი შთამომავლები და გამოყვა აი გიორგი კარბელაშვილი ყველა იცოდ მას როგორი ერთგულია ჩვენი ქვეყნისა და როგორი საოცარი ადამიანი და ისე ოჯახის წევრები და აგრძელებენ იმ ხალხს, რომელიც მისმა წინაპრებმა დაატოვეს და ერთად დაალოცოს ყველა მისი გვარის წარმომადგენელი ყველა კარბელაშვილი და ყველა ქართველი დაალოცოს ერთად და შეგვაძლებენ ამ მაგალითებს იზდებოდნენ ყოველთვის ქართველები. ეს მაგალითები როგორი ქართველის 99 ხელმძღვანელის ეს ხელმძღვანელის გვარს უახსენებ. უკვე როგორი წინა ხელმძღვანელი როხა როგორ გვარა, კიდე თუ არ კიდე უკვე სპანერის ხოლმე აღარ შეგეძლო. Tu her şeyi unutacak. Da veri çıkıyor. Şu anlar karbonla şunu yapar. Şu anlar veri çıkıyor. Zedgeni zehar. Şu anlar veri çıkıyor. Zedgeni zehar. Şen mat var is. Şen mi şen mat zehar var bakın. Tabi dağcı. Ben biz bize tabi dağ doğru. Biz gam. Da şen şu anlar çıkıyor. Biz böyle şeyler. Veber muhakkak. Tu gayaz. Biz abi var is atar da. Rakı fanaşı dayı mıdır? Sarımı da fanaşı var. Da bade buri da. Ben biz de fanaşı dağda çıkıyor. Bu yüzden de eseti magalı tebi bos. Kristesus tavdan demiş. Tavdan çıkıyor da. Kartulevi kovdu. Tavdan çıkıyor. Kristesus. Teli ცხოვრება ღვთისთვის ცხოვრობენ ქართველები და მართვა შეგვაძლებს ყველა ის რომ ეს პატრიოტიზმი ეს ქვეყნის სიყვარული რომ ჩვენ თემი არსებით გამოგვხატოს ჩვენი შრომით ჩვენი პროფესიონალიზმით ჩვენი საქმისმიერთა ყველა თემი არსებით შევყაროთ ჩვენები მაგრამ რომ ეს ქვეყანა ყველაზე სხვა სიმაღლეზე აღმოჩნდა ეს ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული თვითონ ჩვენთანაც დამოკიდებული და მართვა დააფუძნა და მართვა გადახარა ეს მამალიონის დაბადების დღე და ჩვენი მოწმის დაბადების დღე და მინდა თქვენი სახელით მიულოც მას დაბადების დღე და აი კარბელაშვილების მამის შეეძლოს დაიფაროს და დაიცვას ბლობა ძალიან დიდი საქმეა ბლობა არის ძალიან დიდი მსახურება ქრისტიანში და
ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, ძველი როგორ ემსახურება ეკლესიას და მამა იოანეს უცხოს რომ მთელი არსებით ციცმლი პატიოსნები და ერთგულებით ემსახუროს ჩვენ ტაძარს, ბოლომდე მოემსახუროს ამას არასოდეს არ იზარებს ემსახურებას და ღმერთმა კიდევ უფრო დიდ სიმაღლეს აიყვანოს ემსახურებაში და კიდევ უფრო მეტად და ისე მოგვილებს მამა იოანე რომ აი ბრეული არ ელეოდეს ღამის 12 საათზე ვიდეოდეს ახსარებები და რამდენი ხალხი ფონდეს იმში რომ დიდი მნიშვნელობა აქვს გლობა იცოდეს ამ მოღვაწეობა როდესაც შენ აი ხედავ რომ შესიუკვლი ხალხი გახდა შენ რომ მუხლებსეთ გახარ და თქვი ხარ და ეგულებ როგორც ევედრები რომ ღმერთო ეხვეცები შენ უკვლი გახსენ რომ იმდენი ხალხია მოსაცები და იმდენი ხალხო დავეხმარო შენ მომეცი მაგრამ ადამიანები სულამდე მივიტანო ეს ფიზიკა და ადამიანები დავეხმარო და შევეცე ადამიანებს და ღმერთმა შეგაძლებდეს გამაიო ღმერთი დაგეხმაროს და ღმერთმა ღმერთმა გადაძლიეროს და ღმერთმა მოგცეს ამო მადლით ისა და გავს კიდევაც მაგრამ კიდევ უფრო დიდი მადლობა რომ ამ ღვთისმსახურებას წეგარსებით შეუდი და ცერემონიებით, ვედრებით უკრობდა დიდი დიდი გზარი, დიდი ბრძოლა ამის წინაშე და მერთან ბრძოლაში გაგამარჯვებულს და ამის წინაშე არის გადაწყვეტილი და გადახარეს მერთმა და დავით მამაიოანე მერთმა ის ოჯახთან ერთად ის მეუბნებსა და მიშვილებთან ერთად ეს ესევე ჩვენს დაგავსახავთ დაბადების დღეს ახასავთ ეს დაბადების დღე ჩვენი მეგობარია, ჩვენი საოცარი ადამიანია ძალიან ბევრი ამის უკეთ ჩვენს ეკლესიას ძალიან მოხმარება ის ეკლესიას უამრავ რამეს უკეთებს, თუ რამე ჩნდება ეკლესიას დახმარება, როგორც სულიერად ხორციელად ფიზიკურად ის ძალიან გვეხმარება და ძალიან გვეწევა ჩვენ და მინდა რომ თქვენი სახელი ამ კახას მადლობა გადავხატო მის ოჯახს, საოცარი ოჯახს, მას საოცარი შვილები ჰყავს და კივილი წავს გაატარა ცხოვრება შვილებს ჩვენ დაკავშირები და მართლა სიკეთე მოხდეს კახა, მართლა გადახატო და მინდა თქვენი სახელით კახას მამა გაბრიელის ხატი გადავცე და თქვენი სახელით ვაჩვენო კახას და ბიოლოგიურ ძეგლს და მამა გაბრიელმა დაიფაროს და დაიჭოს ახალ სკოლებს და გააცნეს მერწმა და მერტი შეეცნეს და მერწმა ესეთი სტიკაროსები ვიმრავლოს მერწმა ესეთი ბრეული ვიმრავლოს მერწმა ერთგული თავდაპლობაზე ძვირფასი და გერეულად გასაკვირი არაფერი არ არის ჩვენთან თქმურა და ყოველ ბათონი გადრი გვილავა მითხრა რომ წარგედგინოთ ბათონი ბათონი შეიძლება მოგეწადეთ ჩვენ იცით რომ ახლა 29-ში ვარდისიონობა აღმოჩნდა და დეკანოს აბოტეკელიას ასი წლისთავი აღნიშნა ჩვენ სოფელში და რაღაც ესეთი რამე იყო რომ დიდი კონცერტი ჩატარდა, დიდი ცირო ჩატარდა, სადაცაც ცირო სამეურნეო ცირო ჩატარდა დილით. მე იყო კონფერენცია 2 საათზე მამანტური სადაც მიწვლილი სკოლაში სადაც მამანტურას თავის სახლი დაუწყო სკოლას და მე სკოლაში კონფერენცია და ბოლოს უკვე 7 საათზე უკვე სადაცაც კონცერტი ჩატარდა და ბატონი ბადრი ამ კონცერტს მე ვერც ხელმძღვანელი არც წარმოადგენა ძალიან ყველაზე ბატონი ბადრი ღე და ღამე ღამების წერები წერი დღე ხელმძღვანელის გადაღებაც მომდევნო ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი სიკეთე გაგიკეთა მან ისე უფასო უსასყიდო ყველაფერი ესე გვსახურა და მითხრა რომ ყველა სახელი ამას ვერაფერი შეძლებს და საოცარი დღესაც სამურია ჩვენს ბანძელებს უამრავი ადამიანი ჩამოვიდა უამრავის მომხელების უკან ჩამოვიდნენ უფასო წარმოვიდგინე აი ჩამოვიდა დიდი სიყვარული სოფლის მეფეს მან და ყველა მათგანს ყველა მონაწილეს ვინც ჩვენ აღმოჩნდა მონაწილეობა და ყველა მათგანს ვინც მონაწილეობა მე იყო ამ დღეს ამ კონცერტში ყველა მომდას ერთ მე სახით მამაკა გადამხადო რომ იმ დღეს ძალიან გაახარეს მათ ჩვენი სოფლის წარმომადგენლები ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდა 10000-ზე მეტი ადამიანი ჩამოვიდა რაღაც და ფილმა საქართველოს გაიხარა და ეს სიხარული აღმოჩნდა დაასო ბატონო ბატონო გადახარეს მართლა დაგვეცა და მინდა რომ ჩვენი დაწის სახით მაცხოვრის ხატი გადმოცე და სამოსული ჩვენი დაწიდან კონდეთ ეს ხატი თქვენ ოჯახს საოცარი ოჯახი ცენტრი ოჯახი მღერის ძალიან ძალიან საოცარი შვილიშვილი ყავს საოცარი ხმავს და საოცარი ოჯახია და გადახარო ბატონო ბატონო და დიდი მადლობა დღევანდელებისთვის და ყველას ჩვენს მარტვილის მუნიციპალიტეტის რაიონის და გამგეობა ჩვენი სოფლის გამგეობას ვინც დაგვეხმარა და ძალიან შეგვეძლო ეს ყველაფერი ორგანიზებული და კარგად ჩატარებული და დიდი მადლობა დღევანდელებისთვის გადახარო მინდა ყველა მიდავთ გადახარო ერთმა ერთი შეგეძლო აქტივები ძალიან მადლიერი ვარ, ცოტა რომ ძალიან ძალიან მიყვარხართ. აი, საოცარი მრევი ხართ, აი, სამაგალითო მრევი ხართ, მართლა და ძალიან მიამაყებით, მიამაყებით, იმიტომ რომ აი, ერთ დღეც კი, აი, არ მახსოვს მე პირის წინა, რომ თემი ტაძარი, ეზო, ყველაფერი გადაჭედილია. ეს არის აი, თქვენი საოცარი ღვაწლი, თქვენი მოღვაწეობა, რომ თქვენ ღვთისმსახურებაზე მოსვლა არ გეზარება და მე კიდე უფრო მეტ ძალას მაძლევ, რომ ხედავ, თქვენ ამ სიმაღლეს ხედავ, თქვენსაც გულმოდგინებას რო ხედავ, თქვენსაც ესე ჩუმად რო ხართ ტაძარში ესე გულიანად რო ისეთ მსახურებას მე კიდე უფრო მეტი ძალა მიძლევ, რომ კიდე უფრო მეტად გემსახურო თქვენ და მერე შეგვაძლებინოს რომ სიცმეს პატრონები და არ გემსახურო და მინდა განსაკუთრებული მადლობა ჩვენს გალობებს გადავხატო. საოცარ ბიჭებს არ ვიცი და აი რო არ ეს გალობები არ ვიცი ალბათ ჩვენ ის არ ვიცი. საოცარ გალობები და საოცარ ვილამაზებენ ამ ცირას და
დღეს რაღაცა ვერვე გავიგოთ პატრიარქის აღალობოს დღეს და დღეს ყველაზე მაგრა იგავობეს ეგრე ხალხი აკეთებს მაგრამ როდესაც ეს ერთ მიენდობთ იცოდეთ ყოველთვის ყველაფერი გამოდგება რომ გალობა იგავობება გული დავარჩით თუ იმას გულით გალობდა ვერც მიუძღვით არ არსებობს რომ საგალობელი არ გამოდგება გამოიწვია ეს როცა გულით გალობა როცა ღმერთს უძღვია ამიტომ ეს ღმერთს უძღვნა საგალობელს და ღმერთისთვის მიძღვნილი ძველი ეპრება შეინაწილი ხალხის კიდე ლოცვა შეინაწილი ეს იმარ თელი გულით როცა ამოძღვრა და ღმერთს მოალყურებს მე დავით სტიკამისტები წაიკეთე მსახურებია დიაკონები წელი გულით კითხულობს საკითხავს დერეთელი გულით აქვს სასამართლოს ეს არის ერთობლივი სამყურება რომელიც ქრისტიანში აღევლინება და ჩვენი ერთობა ღმერთმა არ მოშალოს და აი სიმრავლე რომელიც აქ არის ყველა ღმერთმა ყველანი გაცხოვა ღმერთმა ყველანი გადაგაჩინ და ქრისტიანში სიმართლე მოგაგვეგროს ყველა ფერდას ღმერთმა დააკოცო და აკხარო და ის კულხება წყალობა და მართლაც მეტი არ მოგებოდეს არც მეტაგარს სამი